გამოიყენება მაშინ, როდესაც ვიღაც ამოისუნთქებს და მოიშვება, ასე ვთქვა. თუ მაგალითად საშინაო დავლება არ გააკეთეთ და მასწავლებელმა ზუსტად იმ დღეს არ შემოწმო თქვენი საშინაო დავლება და თქვენ გაგიხართათ, იტყვით: ფუ, ანუ უფ, უფ, სამბობთ ჩვენ. უფ, რა კარგია. ინგლისურად იტყოდნენ: ფუ, იეი! ნიშნავს იგივე ურას, როდესაც რაღაცა გაგიხარდებათ და გინდათ რომ გამოხატოთ თქვენი ემოციები, რა მაგარია. ასევე შეგიძლიათ თქვათ ინგლისურად yes, მაგრამ yes ის კიდევ უფრო ემოციურად გამოხატულების საშუალება. ეს არის yay, ура, რა მაგარია, რაღაც რომ მოხდა. yay! როდესაც არასასე ამოვნოთ გაკვირვებული ხართ, შეგიძლიათ თქვათ yikes. yikes, I have to pay for this. yikes, ui, აი ესეთ რაღაცა, ui. yikes, უნდა გადავიხადო ამისთვის. yikes.